ეს აფსუფლება თავისი ადგილი. მე რა უნდა მოხდეს? აღარ არის ქვეყანა რომ არ შეიძლება კი არა სპორტსა კონგრესს უნდა ვიხედე. ხოშტა ისე მივდიოდა და ხაი ისე ვიძახე თორე მასაც. მაშინ ნახავ და ვიყავ საუზე. მასაცობით ხვალ და ასა გარდავიყრი. არავის არ შემთხოს და ბოლომდე ვიბრძოლებ ეს ქვეყანა გადარჩეს. მოგესალმებით ბატონებო, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი დავით კამპერიძე, ახმელეთის ლიდერი და ამ თავზე მინდა გითხრათ, რომ ალფაურის ბოლო ჩვენ შემოგთავაზებთ ჩვენი ჟურნალისტის 27 ნოემბრო თემს, პრინციპი გახსენა დაიქნება ეს 7 ნოემბრის ჩასაბერი 7 ნოემბრის მოვლენებისა და ენერგი პროექტ რეტროსპექტიულად გახსენებთ რაც ხდებოდა და როგორც ხდებოდა. ბატონ დავით, ალბათ მინდა გითხრათ, რომ მომწადი ჩვენთან თქვენი პარტია, მოდით ესე ვთქვათ, აი იმ პერიოდში მე თითქმის ყველა ესე ვთქვათ ეპიცენტრში ხედავდი თქვენ თანამებრძოლებს, ესე იგი დავიწყარი დღე, დავიწყარი მოვლენა ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში და საერთოდ საქართველოს ისტორიაში, აი გოშენაც საუბრობდით და დღესაც მინდა მაღურებას გავახსენო ფაქტორად 12 საათიანი ომი ჰქონდა ქართველობას ხელისუფლების ფალოვანებთან. ჩემი ქართველობა იყო იქ. ან ოფიციალურად დააფიქსირეთ, რომ ძალადობის წინააღმდეგ იქნება ხვალდელი საპროტესტო აქცია საზოგადოებისთვის. მე ესე მახსოვს. ხვალ შეიცვალა თქვენი ლოზუნგი, ხვალ შეიცვალა თქვენი განწყობა და ეგასტებით ხვალიდან რა გზავნილი იქნება ყველასათვის ხელისუფლების ინსტიტუტებში და ხვებისთვის, ვის უყურებს და აწირდებათ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. აი რა იქნება კარგი ქართული საზოგადოებისთვის, რამდენად იქნება ეს მიმანიშნებელი იგივე მოსკოვისთვისაც, იგივე თუნდაც ვაშინგტონისთვის, რანება და როგორები ვარ. ნუ პირველ რიგში, ბატონო დავით, უნდა აღვნიშნო, რომ 7 ნოემბერი, გასული წლის 7 ნოემბერი იყო გარკვეული კულმინაცია იმ ძალადობისა, რომელიც ნოემბერში არ დაწყებულა, ის დაიწყო ვარდების რევოლუციის, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის პირველივე დღეს და მთელი ამ 4 წლის განმავლობაში, აი ამ ძალადობაში იცხოვრა ხალხი. იცხოვრა მთელმა საქართველომ და ჩვენ ყოველდღურად უყურებით, როგორ ხდებოდა უდანაშალო ადამიანის დაჭერა, როგორ მკვლელობები, დაკვეთილი მკვლელობები, კერძო საკუთრების დათმევა, სამსახურებიდან ადამიანების გამოყრა, ღირსების აყრა, შელახვა, შეტევა ეკლესიაზე, შეტევა ქართულ ღირებულებებზე, გაყიდვა ყველაფრის, რისი გაყიდვაც არ შეიძლება, წყლის, ტყის, მიწის, რა ვიცი, ყველაფერი გაიგიდა და ეს აგრესია გარკვეულწილად ყველაზე უფრო გამოვლინდა მისი მანიფესტაცია, ყველაზე თვალსაჩინო, როდესაც ჩვენმა უცხოელმა მეგობრებმა დაინახეს ეს ყველაფერი, მოხდა 7 ნოემბერს. რა, 7 ნოემბრამდე სხვა ტელევიზიები არ დახურეს, არ დააპერორეს. უბრალოდ იმ დღეს იყო გარკვეული მართლაც კულმინაცია. ნერვებმა უნტყუნა ხელისუფლებას, მან ვეღარ შემიღბა, ვეღარ გააფორმა ეს როგორც დემოკრატიისთვის გამიზნული ცვლილებები და რეფორმები, რომელსაც ძალიან თავს იწონებდა და მათ ესეთი ამბავის მომივიდა, რომ სააკაშვილს ხელები ექავებოდა, ისე უნდოდა რეზინის წყვილების და ამ გაზის გამოცდა. პატარა ბავშვის ესეთი ცოტა ინფანტილური სინდრომია, როდესაც ესე დაგვემართა ჩვენ აგვისტოში, სააკაშვილს დიდი ხანი უნდოდა თავის ტანკების და შეერაღების გამოცდა, მას ჰქონდა წმენა. კი, არა მარტო აი ბავშვს სათამაშო ტანკები რო ყავს და რაღაცა ჯარისკაცები, გინდა რომ ის მოქმედებაში მოიყვანო. ეს სამწუხაროდ ტრაგედია, თორე სასაცილო იქნებოდა, ჩვენ თავს ვარ ხდებოდეს და 7 ნოემბერს ხელისუფლებამ გამოცადა თავისი ძალა და გამოცადა საზოგადოებას და
მადლობა ღმერთს, რომ საზოგადოება ამას არ შეეგუა, საზოგადოება ამას საოცარი პროტესტით გასცა პასუხი. და ეს პროტესტი იყო სწორედ არჩევნებზე სააკაშვილის მარცხი, მე საპრეზიდენტო არჩევნებს გულისხმობ. ეს იყო საზოგადოების პასუხი 7 ნოემბერზე, საზოგადოების პასუხი იმ ძალადობაზე, რომელიც 4 წლის განმავლობაში სახეზე იყო საქართველოში. სამწუხაროდ ამ ძალადობას მოყვა 7 აგვისტო, 7 ნოემბერს მოყვა კიდევ უფრო დიდი ძალადობა, ძალადობა როგორც რუსეთის მხრიდან, ისე ძალადობა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. სააკაშვილის მხრიდან და ჩვენ თუ სიმართლე აღვთქვით, ჩვენ თუ ჩვენი დანაშაული არ აღვნიშნეთ, ჩვენი არ არის უბრალოდ ჩვენი ხელისუფლების სამწუხაროდ დანაშაულზე არ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პრობლემას ვერ დავძლებთ და ამდგომარეობიდან ვერ გამოვა. ამიტომ ხვალინდელი აქცია, ეს არ არის აქცია იმისთვის, რომ ხვალ ჩვენ ეს ხელისუფლება დავამთავროთ. და თუ ვინმე ხვალ ამ მოწოდებებით გამოვა, მე ვფიქრობ, რომ ის ან ხელოვნურად ცდილობს, რომ რაღაც პროვოცირება მოახდინოს, იმიტომ რომ, მოდი პირდაპირ ვთქვათ, დღეს არ არის იმის დრო, რომ ჩვენ ვეთამაშოთ და ვეკაკლუცოთ ჩვენ საზოგადოებას. უნდა ვთქვათ, რომ ჯერ არა ვაკრძალ იმისთვის, რომ მშვიდობიანი ფორმით კანონიერი გზით ხელისუფლების ცვლილება მოხდეს. მე ვამბობ ხვალინდელ დღეს. არა ვაკრძალ მთავარი მიზეზის გამო, იმიტომ რომ საჭიროა ამისთვის მომზადდეს გარკვეულწილად ფონი დასავლეთში. ეს როგორც მოხდა უკრაინაში, როგორც მოხდა თუნდაც საქართველოში, როდესაც ლეგიტიმაციისთვის, ცვლილების ლეგიტიმაციისთვის საჭიროა განწყობა დასავლეთში. უნდა ითქვას, რომ მზაობა ძალიან მაღალია, მაგრამ არის ერთი პრობლემა. დასავლეთი ევროპაც და ამერიკაც ვერ ხედავს ჯერ კონკრეტულად ალტერნატივას. ანუ ის რაც არის დღეს საზოგადოებაში და უნდა ითქვას, რომ ჩვენი საზოგადოებაც არ არის ზაც, მთელი პრობლემა ამაშია, ბატონო დავით, რომ თავად საზოგადოებაში საზოგადოების დიდი ნაწილი უფრთხის რაღაც არეულობას და ეს ბუნებრივი და ლოგიკურია მათეში ისიც რა, რომ ხელისუფლება ესე ართმობს სააკაშვილი არანაირად არ გძნობს თავის პასუხისმგებლობას, არ გძნობს იმ დანაშაულს, რომელიც მან ჩაიდინა და მის მაგარემოცო და ბოლომდე ებრაუჭება ხელისუფლებას და ზაქარის და მე ამაზე თუ მექნება საშუალება კიდევ ვისაუბრებ, გაწიროს ყველაფერი, ყველა საერთოდ მთელი საქართველო, ოღონდ თავის ძალაუფლება შეინარჩუნოს. და აი ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ვინმე მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ხვალ მოდით ძირფასო თანამოქალაქედა და ჩვენ დავამთავრებთ, ეს იქნება უბრალოდ ტყუილი და შეცდომას შეყვანა. მაგრამ ხვალინდელი მოსვლა, ხვალ შეკრება იქ პარლამენტის წინ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენ განაჩენ საზოგადოებას, ვითა კარმოვა რუსთაველის გამზე, რა თქმა უნდა, მთელი საქართველო ვერ მოვა ხვალ, ვერ მთელი თბილისი ვერ მოვა, მაგრამ ვინც არ მოვა, მაგრამ გარკვეულწილად იზიარებს ან ორჭოფობს იმას, შესაძლებელია თუ არა ხელისუფლება, ვინც ფიქრობს ქვეყნის გარეთ არის თუ არა ხალხში განწყობა იმისა, რომ ჩვენ გვინდა ცვლილება. თუ ამერიკა ხალხს უნდა ცვლილება, საქართველო ხალხს არ გერდება ცვლილება ამ ყველა უბედურების შემდეგ. და სწორედ ცვლილებას დაუჭირა გუშინ წინ ამერიკელმა ხალხმა ხარი იმ არჩევნებზე. და ჩვენთან საჭიროა, რომ აი ამის დემონსტრირება მოხდეს, რომ ჩვენ მზად ვართ ამ ცვლილებისთვის. საზოგადოებას უნდა ცვლილება, უნდა მშვიდობიანი, ნორმალური, დემოკრატიული და კონსტიტუციური გზით ეს ცვლილება და ამის უფლება უნდა მოხდეს ჩვენ ცივილიზებულმა მსოფლიომ. ამის საშუალება უნდა გაჩნდეს საქართველოში და უნდა მომზადდეს ყველაფერი იმისთვის, რომ საქართველოს ჩატარდეს ბადამდელი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები. აი ამ მზაობისთვის, ამ მომზადებისთვის არის ხვალინდელი დღე საჭირო. ეს არის პროტესტი, ეს არის გარკვეულწილად მორალური აქცია, რომ ჩვენ არ ვეგუებით და არ შევეგუებით მოძოლადე ხელისუფლებას და გარკვეულწილად ჩვენ ვიწყებთ აქტიურ ფაზას ბრძოლისა საქართველოში ხელისუფლების შესაცვლელად. ეს მოიცავს პირველ რიგში მედიის განთავისუფლებას და სხვათა შორის რამოდენიმე დღის წინ ნიუ-იორკ ტაიმსის ჟურნალისტმა მკითხა, რომ რა უნდა გააკეთოს სააკაშვილმა, რომ საზოგადოებამ, ოპოზიციამ ირწმუნოს, რომ მან გარკვეულწილად გაითვალისწინა, გაიაზრა თავის შეცდომები და მზად არის ეხლა რაღაც ცვლილებები. მეოთხარი ძალიან მარტივი რამ, მას შეუძლია ეს გააკეთოს სულ რამოდენიმე წუთში. საკმარისია სააკაშვილმა და მისმა გარემოცვამ. კანონიერ მემკვიდრეს დაუბრუნოს ტელეკომპანია იმედი, ეს იქნება ყველასთვის ნიშანი იმისა, რომ რაღაცა იცვლება ამ ქვეყანაში, რომ ჩნდება შანსი იმისა, რომ ხელისუფლებამ გადადგას ნაბიჯები ხალხისკენ, გაიაზროს, გაითავისოს ის დანაშაული, რაც ჩაიდინა და მშვიდობიანად ჩვენ გამოვიდეთ აი ამ კრიზისიდან. მაგრამ სამწუხაროდ ამ რეალობისგან ჩვენ შორსავართ, ამას ჭირდება სერიოზული ბრძოლა, ამას ჭირდება სერიოზული პროტესტი საზოგადოების მხრიდან, არა მარტო 7 ნოემბერს, არამედ ამას ჭირდება გარკვეულწილად
პერმანენტული მოქმედება და ბრძოლა ოპოზიციისა, საზოგადოებისა, თითოეული მოქალაქისა, სანამ ჩვენ ყველანი არ ჩამოყალიბდებით